დაი ცაირაკლი რიქშტა დექი აჰა შვილო უი ჩვენ ნაირი პილა დაიცი мама გა დაიცი мама ქიხარია სურ აკოცი შექმოსაც აკოცი ორივე მერთად გიყიდეთ ორი ცარი გა ქიხა რადიოლა საი ის მაშინა ორი საგარეო ჩემს მეზობელი დავდა იმ დღეს მეხუთე პილასო სტიდულობო და რამდენი თაკო გაუგეთე ირაკლი ის უნდა გახსნა ისა გახსენი თაკო თუ ის არის გააგე პანჯარაშვილი აი ცა ბავშვები მეზობელი გაუგეთე შვილო გაუგეთე თაკო ლუგულა ორი ორი ხალხი კრები დაი მოიცეს ისო ლუკინას სტაბა. ნატო გალოგრა ხარ? ა. ა. მოგიშხედე, მაგრამ. აი, აი, აი. სულ არ მოგიჭიდა ყურები. ჯერ შევეკინოთ, ზოგადად.